whiskey far away. And I sure would like some sweet company. ეს ის ჟესტია, რომლითაც ლუტაცია თავის მომხმარებელს წლების განმავლობაში ერთგულებისთვის აჯილდოვებს. ესტელ ლაუდერის თემატიკაზე საღამო რესტორან ოდიუმში პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელის მომხმარებლებისთვის ეწყობა და როგორც მესვაურები კვირდებიან, ამ უკანასკნელს ყოველწლიური სახე მიეცემა. ლუტაცია ფართი ასეთი პირობითი სახელი შეურჩიეს წინა საახალწლო წვეულებას, რომელზეც თავს ცნობილი ქსელის ყველაზე ერთგული მეგობრები იყრიან. როგორც მოგეხსენებათ, ლუტეცია ყოველთვის ერთ-ერთი პირველია, ლუტეციის ჯგუფი, ლუტეციის ქსელი, რომლებიც ახალ სიახლეებს ავაზობს მომხმარებლებს. ისეთი როგორც დიდი ფორმატის მაღაზიების გახსნა, ისეთი რომ მომსახურებების სფეროში, ისეთი როგორიც რომ სიახლეები, რაც შეიძლება ყოველწლიურად, რაც შეიძლება მეტი, მასთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელ დღეს დავაფუძნოთ ეგრეთ წოდებული ჩალებში ლუტეცია ფართი, რომელიც ყოველწლიურად განმეორდება და ეს იქნება ჩვენი მადლობა, სამადლობელი იმ ერთგული მომხმარებლებისათვის, ვინც მთელი წლის განმავლობაში ჩვენთან არიან. სასიამოვნო მუსიკა ლუტეციასთვის, ჩვეული დახვეწილი გარემო. ახალი ფრეგრენსი, ესტელ ლაუდერის სუნამო Modern Music. და რაც მთავარია, ყველა ის ადამიანებისთვისაც ლუტეცია არომატული ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. უკვე წლებია ლუტეციას მომხმარებელი ვარ, ამიტომ ძალიან კარგი ხარისხიანი პროდუქცია შემოაქვთ. ძალიან ბევრი საჩუქრის ჩუქება იციან და რა ვიცი, ძალიან მომწონს. ვულოცავ ამ დღეს და მინდა რომ ძალიან ბევრი ესეთი დღესასწაულები მოეწყოთ და ჩვენც დავეპატეჟებინოთ და გავერთოთ და 2 საათიანი პროგრამაა, ძალიან საინტერესო, არაჩვეულებრივი გათამაშებებია და ბევრი სიურპრიზებს გვთავაზობთ. რესტორან ოდიუმში ლუტეციას ყოველწლიურ წინა საახალწლო წვეულებას ეხრება საფუძველი. პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი მომხმარებლის მიმართ განსაკუთრებული ყურადღებით ყოველთვის გამოირჩევა. თუმცა ეს ის ჟესტია, რომლითაც გულგრილი არავინ დარჩება. საღამოს არც საჩუქრების გარეშე ჩაუვლია. მე ლუტეციის ერთგული მომხმარებელი გახლავართ და ძალიან მადლიერი ვარ იქიდან გამომდინარე, რომ საკუთარ თავზე, როგორც არის ერთ-ერთი კლიენტი, სუზრუნავენ ჩვენზე. რაღაცა ძალიან დიდი ფასაკლებები გვაქვს, ხომ საჩუქრები გვაქვს, წამახალისებელი რაღაც და დღეს ეყრება საფუძველი ყოველწლიურად ყველაზე კარგი მომხმარებლები და ერთგული, რომელებიც არიან ლუტეციაში, მათთვის რაღაც ეს გრანდიოზული დახურული ივენტი. არის ხოლმე ძალიან ხშირად სიახლეს გვთავაზობს ლუტეცია, რომელიც ძალიან კარგია და სასურველია მომხმარებლისთვის ხოლმე ყოველთვის და რა ვიცი, აი მე მაგალითად არ არსებობს ალბათ თვე გავიდეს ისე და არ ვიყო მისი ხშირი სტუმარი. დღესაც ვიცი რომ წარმოდგენილია ესტელ ლაუდერის ძალიან საინტერესო სხვადასხვა პროდუქცია და რა ვიცი, მიყვარს ძალიან ლუტეცია. პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი ლუტეცია ქართველი მომხმარებლის კომფორტსა და სილამაზეზე 2000 წლიდან მოყოლებული ზრუნავს. წლების განმავლობაში ამ უკანასკნელმა ჩვენთან არაერთი ცნობილი ბრენდი შემოიტანა. ლუტეცია თბილისსა და ბათუმში 7 ფილიალის სახითაა წარმოდგენილი. ქსელის მთავარი დევიზი მომხმარებლისთვის მუდმივად სიახლეების შეთავაზებაა. ამის დასტურია ზემოთხსენებული საღამოც, რომლითაც ლუტეცია ერთგულებისთვის თავის მომხმარებელს აჯილდოვებს. თუ ვინმე დაგვისვამს კითხვას, რა კატეგორიის ადამიანები ირიცხებიან ბიან ლუტეციას მომხმარებელთა სიაში, ჩვენი პასუხი ერთმნიშვნელოვანი იქნება. ბრენდის ერთგულებმა ყოველთვის იციან საკუთარი თავის და ხარისხიანი პროდუქციის ფასი.